განვიხილეთ ასევე პირდაპირი ფრენების შესაძლებლობა, რამაც ასევე ხელი უნდა შეუწყოს ბიზნეს აქტივობებს. განვიხილეთ ისეთი საკითხები, როგორიც გახლავთ ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელის დაგეგმილი მაისში არჩევნები და საქართველოს მიერ წარდგენილი კანდიდატის ბატონი ზურაბ-პოლოლიკაშვილის მხარდაჭერის საკითხი. განვიხილეთ ორმხრივი თანამშრომლობის პერსპექტივები საქართველოსა და ინდოეთს შორის. ინდოეთი არის ყველაზე დიდი მოსახლეობის ქვეყანა მსოფლიოში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო ბაზარი არის, ძალიან ახლოა ტერიტორიულად და საკმაოდ საინტერესო პროექტების განხორციელება შეიძლება.